მოგესალმებით. ალბათ ყველა ბავშვს უყვარს სათამაშო სამზარეულოთი და მისი აქსესუარებით გართობა. რა მოგწონს ბავშვებს და რა უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა, როცა ასეთი საჩუქრების ყიდვას აპირებენ? ამის გარკვევაში დაგვეხმარება სათამაშოების მაღაზია პუპაცოს. თან თამაშსაც მოვასწრებთ. მაღაზია პუპაცო გახლავთ ოფიციალური დისტრიბუტორი გერმანული ხის სათამაშოების ბრენდის ჰაბეს, რომელიც 1986 წელს დაარსდა და დაარსების დღიდან ორიენტირებულია ხარისხზე. ბრენდი მუდმივად განახლებადი და ბუნებრივი მასალებისაგან შექმნილ საბავშვო კოლექციებს გვთავაზობს. 2005 წლიდან ბრენდი თანამშრომლობს UNESCO-სთან და უშვებს ბამბუკის ხაზს. ასევე ბრენდს აქვს ეკოხაზი, რომელიც იაპონურ ბრინჯზე არის დამზადებული. ასევე ხის სათამაშოები, კერძოდ წიფელი, ნეკერჩხალი, არყისხე, ეს ყველაფერი გამოყენებულია სათამაშოების შექმნის პროცესში. თუ სათამაშო საჭიროა გარკვეულ დეტალს, პლასტმასის დეტალს, ის აუცილებლად დამზადებულია გადამუშავებული პლასტმასისგან, რაც ჯანმრთელობისათვის არის უსაფრთხო. და რაც შეეხება სათამაშოების ფერად ვერსიებს, ეს ყველაფერი შექმნილია და დამზადებულია, დასრულებულია სათამაშო ორგანული და წყალზე დამზადებული საღებავებით. სამზარეულოს ნაკრებში, აქსესუარებში თქვენ შეხვდებით თექისგან დამზადებულ სათამაშოებს. ეს არის ფაფუკი, რბილი. ჩვენ გვაქვს თვითონ საჭმელებიც და საჭმლის ნაკრებებიც დამზადებულია სხვადასხვა მასალისგან. ეს არის განახლებადი და ბუნებრივი მასალები, საღებავები არის წყალზე დამზადებული და ბავშვისთვის სათამაშო გარდა ეკოლოგიურობისა აუცილებლად უნდა იყოს საინტერესო, რადგან ბავშვი განვითარდეს თავისი ასაკის შესაბამისად.
კლუბი. კლუბია. რა არის? კომბოსტ. გოგო, ვარ საჭმელი გავაკეთე. პიცა. ხა? მე ტორტი. აი პიცა, შე რო გინდოდა. მე მინდა როგორ. ო, აა. მოიცა, მოიცა, აქ სანთლები უნდა ჩავარტოთ აქეთ. ოი, კი. სანთლები ჩავარტოთ. ჯერ არა. ჯერ. სანთლები. აი, ვერა სანთლებია. это просто. Что-то. Шайдан, а я Ашкара. მიდი დავალაგე. ჯერე. ახლავეები დავალაგოს, კოები? სოკო. სოკო. აი, ეს მიროთა. აი, ეს აკეთებდა. არა, არა. აი, ამათო ლეზე. ლეზე გამომართ. ლეზე ყო. ეს რა? ეს რა? მე ორი დადო.
იმიტომ რომ ამის ამოთ რა თქმა უნდა დავაკეთე. არა, არა. შეგვეშალა. შეგვეშალა. მე არა ყიარ. ეგ რომ ახლა ჩვენი გაკეთებული პიცა შევდგა ღუმელში.